სასამართლო რეფორმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება საქმეების შერჩევითობის პრინციპით გადანაწილება იქნება. ისე რომ არც ერთ მოსამართლეს და არც ერთ მოსარჩელეს ეწოდინება კონკრეტული საქმე ვის დაეწერება. აღნიშნული სიახლის შესახებ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარემ ნინო გვენეტაძემ დღეს პორტალ კვირას პრესკლუბში საუბრა. რამოდენიმე საქმე მითითებული, სადაც ჩვენ საერთაშორისო დონურ ორგანიზაციებთან თანამშრომლობით გეგმავთ სასამართლოში შემოსულ საქმეთა ელექტრონული განაწილების წესს განსხვავებული პრინციპით. ეს არის შემთხვევითობის პრინციპი, როდესაც ვერ იქნება გაჭირებული ვერც მოდავე მხარების, ვერც თვითონ სასამართლოს, ვერც თავმჯდომარის მიერ კონკრეტულად რომელი საქმე რომელ მოსამართლეზე განაწილება. ეს აღადგენს გარკვეულწილად გააღვივებს ნდობას არა მხოლოდ მოდავე მხარეებისაც, არამედ საზოგადოებისაც სასამართლოს მიმართ, რომ ეს შემთხვევითობის პრინციპი უზრუნველყოფს მართლაც დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი და მაღალი სტანდარტის გაცხადების მიღებას.